მე მინდა მარიტას ვკითხო მისი პროფესიული ამბები. ვიცი რომ დაამთავრე ჟურნალისტიკური და ეხლა რა გეგმები გაქვს, რას მოიაზრებ, რა ხდება მაგ ამბებში. რადიო წამყვანი. დაამთავრა ჟურნალისტიკური, კარგად უნდა გაიმეორო ხმა, გაიგოს ზოგიერთება და ვიღაცეებმა და გახდეს ჩვენი კოლეგა. ხო და მაგიტო დავსვე ეს კითხვა. ხო და ესე დასვა. სხვა კი არაფერი არ მიგქნია. რამოდენიმეჯერ გაიმეორეთ. რა გინდა? დიახ. წელს 2025 წლის გაზაფხულზე დაამთავრა. წელს დაამთავრა. არა 2024-ში. 2024-ში. გეშლება. დაამთავრა ჟურნალისტიკის ფაკულტეტი. დიახ, დავამთავრე. და გააგრძელე. რადიო წამყვანი ვიყავი. ძალიან წარმატებული. ვიყავის ნუ ამბობ. არა, გავხდი თქო. კი, გავხდი. რადიო წამყვანი გავხდი. არა, რადიო წამყვანი იყო, რაღაცა რუბრიკები მქონდა, ჯინზის რჩევები, მაგრამ საინტერესო ამბები პატარ-პატარა. და ჩემთვის პირველი იყო და ყველაფერი და პირდაპირ ეთერიც პირველი იყო და ძალიან რთულია ეგ ამბები. მანამდე მქონდა რაღაც გამოცდილება მაკარაზმაძესთან. ხო, გადაცემა წავიყვანე ორჯერ 2 საათიანი პირდაპირ ეთერში და აი გრძნობ ხოლმე რომ ძალიან ჩემია ეს ყველაფერი, თუმცა წინასწარ არასდროს არ მაქვს დაგეგმილი. ზოგადად პროფესიული კუთხით რისკენი ვარ, რაღაცა შემოთავაზება თუა, შემიძლია რომ მარტივად დავთანხმდე ამას. კი, თუ ჩემთვის საინტერესოა და ამ პროფესიაში ხედავ შენს თავს და აუცილებლად აპირებ რომ გააგრძელო და ამისთვის აუცილებლად. რადიო ძალიან მიყვარს მეც. მეც ძალიან შემიყვარს. შენი ძმა ასწავლიდა სხვათა შორის. დიახ, ლადო, დათიშვილი მასწავლიდა. აი, ოთარ, აქვს სულ ნათესავები. არა, მართლა, აი, ეხლა ვისაც გიმუშავია. მე აი მეთანხმებით რომ რადიო სასწაულია. დღემდე დიდი გამოხმაურება ქონდა მარიტას გადაცემებს. აი ისეთი ინტიმი იქნება რადიოში, რაც არსად არ არის. დღემდე ვმუშაობ მე რადიო იმედში, აი. გიორგიმაც რადიოთი ვერ მოვდივარ რა, იმიტომ რომ ძალიან გიორგის დიდი გამოცდილება, მე და თათულის გიორგი ჩვენი რადიო გამოცდილება არის გიორგის დამსახურება, მან დაგვასახმა. ანკალევდით მე და თათული პირველ დღეს. ხო, ისე გამოვიდეთ რომ ნეპოტიზმით და დავსახურდით, დღესდღეობით ხო არის ეს გადაცემა? კი, ჩვენ რადიო არის, უბრალოდ უფრო მეტად ხო გადაცემების და რაღაცა რუბრიკალურ სისტემაზე წაპირებს გადასვლას, თორე პირდაპირ ეთერები, აი თათულის, ეკოფანგანი, მარიტა, კიდევ ერთი, რომელსაც არ ვიტყვი ვინ არის, იმიტომ რომ დუდუ გამრეკელი ღამის ეთერია და გვანცა კილასონია, ნუ ხა გვანცა რადიოს. კი, გვანცა ბავშვობიდან. ხო, ანუ გვაქვს გადაცემები, სადაც ჩვენ 3 საათიან ეთერებში მსმენელს ვთავაზობთ მუსიკას და ვაკეთებთ ესეთ საავტორო ეთერებს რა. არა, ესეც უნდა ვთქვა. რაღაცა გაამართლა და კარგი იყო ძალიან. გიორგი დღე აქვს თან. მოკლედ გიორგი აღმოჩნდა ამ კონკრეტულ ლოკაციაზე რადიოში მთავარი, ასე ვთქვათ, დირექტორი, ხო? და კი ვიცი, არაფერი არ ვიცოდი, არც მიქსერთან მუშაობა, საერთოდ არაფერი და ჩემი ტექნიკასთან დამოკიდებულება, ხო იცი, ნუ ერთი ვიცი ტელეფონზე რომ ღილაკი გამარჯობა და გავთიშო. რატო კურსაც ხუხავ ტოსტერში? კი. ეგ თავისით ისახგდებს. ნუ პურის ჩადება ვიცი სამზარეულო მეხერხება. ეგ ტექნიკაა, ხო, იდეაში კი. და მოკლედ გიორგიმ რო დამიბარა და აი როგორ ყოფნის უნარი აქვს იმის რომ ძალიან დიდხანს გიხსნიდეს ეს ასე მოკლედ პირველი ნაბიჯები რადიოში აზიარებასაც უნარი ჭირდება ენერგია ჩავდება თათული ყველაფერი მაგრა დაითვისა თათული ნიჭიერი ბავშვია დიჯეი მაინც მეთქი რაღაცა ტექნიკურად თორე ხლა ეთერი იცის და ყველაფერი აბსოლუტურად და საინტერესო ჩარტვებსაც აკეთებდა და ყველაფერს. ხო და ნათლი მამა, ასე ვთქვათ, რადიოს ნათლი მამად მოვიაზრებ გიორგის რაღაცა წლები აკეთებს მუშაობ და მე რომ ამის მენეჯმენტი თუ პროდიუსინგს აკეთებ რა და თან ხო და მაგაზე მინდა გკითხვა. გიორგი იცი ეს როგორი პროფესიაა და ისე ექცევი იმ წამყვანს რომ ძალიან კომფორტულად გზრომდეს. გიორგის რა აკიცი რადიოს ხმა. კი, ხმა ძალიან ხმა მილიონობა რადიოში დამახასიათებელი ხმა და არავისნაირი ხო და რაღაცას გვეუბნებოდა აი საპატრიარქოს რადიოთი დაიწყო მე მგონი ხო რადიოში ძალიან პატარა ვიყავი მაშინ ვიყავი თან ხელთვასიც არ ქონდა ისე დადიოდა აი მართლა სადაც მივედი და მივედი რაღაცა მოვხდით გალობლები იქ ჩავწერეთ სიმღერა გალობა
და მე ეგრევე შევთავაზე რომ მე მეთქი გახმოვანება მინდა მეთქი და თუ გაქვთ რაიმე შტატი გახმოვანო ვიმუშავ. აი მე ხელფასი არ გვაქვს ისე თუ გინდაოთ 15 წლის ვიყავი. და მართლა დავდიოდი რადიოში და წერდი ამ ტექსტებს, თან ძალიან ისეთ ტექსტებს რა, სასულიერო ტექსტები და ამბავი და კაი ხანს გაგრძელდა ეგ და იმ ხელ გამოცდილება მომცა. მე ინსტიტუტში ეძებდნენ რადიო დიჯეი უნდათ და მოვიდნენ და ეს ვისააქო ისეთი ხმაო რა, ჟღერადი ბოხი ხმაო და მე არ ვიყავი იმ დღეს ინსტიტუტში და გიორგიო უთხრეს მისცეთ ჩემი ნომერი. დამირეკეს იქაც თავიდან ხელფას არ ვიღებდი ვიჯე. მაგრამ მაინც ხო მიდიოდი ხელფასის გარშე, იმიტომ რომ გამოცდილება დაგეგროვები. RJ ვიყავი. იმ დასაწყისმა განაპირობა ყველაფერი რაც ესე გამიკეთებია ენთუზიაზმით, შემდეგ უკვე პროფესიაში. კარგად ბრუნდება ასეთი. გამოგადგა და დაგიფასდა. რა თქმა უნდა. ასეც უნდა ჩემი თანადგომით ყველაფერი და რატო იცი, სულ ცდილობ რომ ხედავდი ნიჭიერია და ჭკვიანია, ოღონდ პოლიტიკაში არ ყოფილიყო. და რაღაც ისეთი პროფესია მინდოდა მომმა ისეთი უბედურება დამანახა და გიორგი მინდოდა უფრო გაწონასწორებული რაღაც ისეთი პროფესია ქონოდა რომ ამას არიდებოდა ყველაფერს იმიტომ რომ რთულია ამ ტელევიზიურ დღეშია ვერ გავიგებ დღეს ასევე თვალ რა იქნება ხო აი ეს არის დედის ფიქრები ეს ამ მიმართულებას ვაძლევდი ძალიან სწორი ეკლესია და ის რა ქვია გალობდა სხვა შორის მანჯინორიაც გაიცნოდა მე რა ვიცი ყავდა ბატონი მურვანი მე გადაცემაში ხო ყავდა მახსოვს გიო თუ მეშლება კი შენთან იყო